მოგესალმებით. საგაზაფხულო სესია მშვიდობისა. მოგესალმებით, ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მთავარი თემაა პარლამენტის საგაზაფხულო სესია, რომელიც ოფიციალურად კვლავ გაიხსნება. თბილისში ჩვენ ჩავატარებთ ბიუროს სტომას და ბიუროს სტომით გავხსნით საგაზაფხულო სესიას, ხოლო უკვე 3 თებერვალს, 4 შაბათს, პლენარული სტომების ჩატარების ადგილას ქუთაისში გავაგრძელებთ მუშაობას. Ჩვენ ვერ შევხვდით ერთმანეთს საშემოდგომო სესიის ბოლოს, როგორც ვიყავით შეთანხმებული. რა თქმა უნდა, მთავრობის ბრალი იყო ესა, ჩვენი არა, იმიტომ რომ გახსოვთ ბოლო კვირები მთავრობის ახალი შემადგენლობის ცვლილების გამოცხადების საკითხებს დაეთმო და იმ დღეებში ვეღარ მოახერხეთ შეხვედრა. ასე რომ დღეს თუ რაიმე კითხვები გექნებათ საშემოდგომო სესიის პერიოდიდან, ზადვარ გიპასუხოთ, მაგრამ მეტი მინდა ვისაუბროთ მომავალზე, გეგმებზე. Ეს იქნება ბოლო საგაზაფხულო სესია ამ მოწვევის პარლამენტისთვის და არა მხოლოდ საგაზაფხულო სესია იქნება ბოლო ამ პარლამენტის, არამედ ზოგადად საკანონმდებლო საქმიანობისთვის და საპარლამენტო საქმიანობისთვის საკმაოდ ცოტა დრო არჩება გარდა უშუალოდ ამ სესიისა, ვინაიდან მოგეხსენებათ საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად 2016 წლის ოქტომბერში უნდა ჩატარდეს ახალი საპარლამენტო არჩევნები, ხოლო საპარლამენტო არჩევნებამდე ერთი თვით ადრე, როგორც წესი, პარლამენტი წყვეტს პლენარული სტომების რეჟიმში საქმიანობას, თუ არ გახდა რაიმე ესეთი სერიოზული აუცილებლობა. ასე რომ ჩვენ საშემოდგომო სესია, რომელიც სექტემბერში დასაწყისში იხსნება ხოლმე, ძალიან ესეთი ხალმოკლე გამოგვივა, თუ საერთოდ შევძელით. ეს უკვე დამოკიდებულია არჩევნების ჩატარების დღეზე, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი თარიღი 1 ოქტომბრიდან ოქტომბრის ბოლომდე. აქვე მოგახსენებთ, რომ უკვე ახალი მოდელით ჩვენი კონსტიტუციის საპარლამენტო არჩევნების თარიღს ოქტომბრის თვის განმავლობაში განსაზღვრავს პრეზიდენტი, მაგრამ ეს არის პრეზიდენტის იმ ტიპის აქტი, რომელსაც ჭირდება პრემიერ-მინისტრის კონტრასიგნაცია, ანუ პრაქტიკულად ეს საკითხი უნდა შეთანხმდეს, გადაწყდეს საქართველოს პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს შორის კონსულტაციის შედეგად. Და მე ველი, რომ ბატონი პრეზიდენტიც, ბატონი პრემიერ-მინისტრიც ამ საკითხს გადაწყვეტენ, რაც შეიძლება ადრე და რაც შეიძლება გვიან, იმისთვის რომ პარლამენტმაც დაგვეგმოთ ჩვენი მუშაობა და ყველამ დამკვირვებლებმა და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არჩევნების სუბიექტებმა, პოლიტიკურმა პარტიებმა. მაგრამ ეს მომავლის თემაა. მე ახლა ამაზე იმიტომ შევჩერდი, რომ პრაქტიკულად საგაზაფხულო სესია იქნება დასკვნითი ეტაპი დიდწილად ჩვენი საპარლამენტო საქმიანობის და ამიტომ საკმაოდ დატვირთული იქნება. დატვირთული იქნება საკანონმდებლო საქმიანობით. ჩვენ უკვე იანვრის განმავლობაში პარლამენტში საკომიტეტო დონეზე მიმდინარეობდა აქტიური მუშაობა რამოდენიმე მნიშვნელოვან კანონ პროექტზე და საკითხები გაგრძელდება. მთავრობამ ძალიან კარგია, რომ ამჯერად წარმოადგინა მისი საკანონმდებლო ინიციატივების სავარაუდო მონახაზი გეგმა, რას გეგმავს გაზაფხულისთვის. ჩვენ ამ საკითხს განვითილავთ პარლამენტის ბიუროს სტომაზე ხვალ და ეს ყველას, კომიტეტებს და ყველა დაინტერესებულ პირს მიცემს მეტ საშუალებას, რომ იყოს გარკვეული იმაში, თუ რა თემებია პარლამენტში მოსალოდნელი მთავრობიდან. ეს მისასალმებელი ნაბიჯია და როგორც გითხარით, ეს მხოლოდ ხელშეუწყობს ხარისხიან საკანონმდებლო პროცესს. ამასთან მიმდინარე მუშაობაში შეიძლება იყოს სხვა საკითხებიც, მაგრამ ეს საერთო სურათს მოგცემს. ეს იმიტომაა მნიშვნელოვანი, რომ მოგეხსენებათ, ჩვენ სისტემაში და ზოგადად ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში საპარლამენტო საქმიანობის საკანონმდებლო ინიციატივების უდიდესი წილი მოდის მთავრობაზე და მთავრობა დიდწილად განსაზღვრავს საკანონმდებლო პრიორიტეტებსაც. ამასობაში პარლამენტში ასევე არის ინიციატივები, რომელიც იქნება განხილული. ახლა, რაც შეეხება უშუალოდ საგაზაფხულო სესიას, ჩვენ მას დავიწყებთ საქართველოს პრეზიდენტის ყოველწლიური მოხსენებით, რომელიც კონსტიტუციით გათვალისწინებული მოვლენაა. მოგეხსენებათ, რეგლამენტში არის ჩანაწერი, რომ ეს მოხსენება პარლამენტში ხდება როგორც წესი საგაზაფხულო სესიის პირველ დღესვე. ეს ჩანაწერი მიუთითებს იმაზე, რომ თუ რაიმე ხელისშემშლელი გარემოება არ არის ან პარლამენტის მხრიდან, ან პრეზიდენტის მხრიდან, მაშინ ტარდება პირველ დღეს. სწორედ ჩვენ ქონდა კონსულტაციები და გამოიკვეთა, რომ რაიმე ხელისშემშლელი გარემოება არ არის, ამიტომ ჯობია მივყვეთ რეგლამენტის ზოგად მითითებას
და სხვა დროსაც თუ არ იქნება რაიმე გარემოება, პირველი სეზონმა შეიძლება ყოველთვის დავიწყოთ ასე. Შემდეგ უკვე ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას ჩვეულ რეჟიმში, პარასკევს გვექნება კიდევ ერთი სხვა. აი ამ დროისთვის საკანონმდებლო საკითხები გვაქვს რამოდენიმე მიმართულებით. Მე ახლა გამიჭირდება ზუსტად თქმა იმისა, თუ რა საკითხები გვექნება პარასკევს და რა საკითხები გვექნება უკვე შემდეგ სხვებზე, მაგრამ თავის რიგს ელის ისეთი მნიშვნელოვანი თემები, როგორიცაა სასამართლო რეფორმის მესამე ტალღად მონათლული საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი, ეს იგი შეეხება ძალიან სერიოზულ საკითხებს. საკომიტეტო მოსმენები ამ თემაზე დასრულებულია, ასე რომ პარლამენტში გვექნება უკვე დასკვნითი მსჯელობა და ამ მსჯელობის დროს მივალთ გარკვეულ შეთანხმებამდე ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, მათ შორის მაგალითად სასამართლოებში საქმეების განაწილების წესზე მოსამართლეთა შორის. ეს ერთ-ერთი ის თემა, რომელიც ხშირად არის ხოლმე კითხვების თუ სხვადასხვა პრობლემების, მითქვა მოთხმის საგანი, და ჩვენ აქ შევეცდებით დავნერგოთ ყველაზე უფრო მოწინავე სისტემა, რომელიც აპრობირებულია ბევრ ქვეყანაში და რაც მინიმუმამდე დაიყვანს ეგრეთ წოდებულ ადამიანურ ფაქტორს, და სისტემა იქნება გარკვეულ პროგრამაზე დაფუძნებული, რომელსაც ჭირდება შექმნა, ადაპტირება, იმიტომ რომ ეს არ არის ეს მარტივი საქმე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ მეორე მხრივ სასამართლოს საქმის განხილვის ვადები საკმაოდ მკაცრად რეგლამენტირებულია, ამიტომ იქ ამ სისტემის ხარვეზების დაშვება არის დაუშვებელი, ამიტომ რომელიც თავად საკითხის მომზადებას რო დაჭირდება. არის ძალიან ბევრი სხვა საკითხი, ახლა მასზე არ შევჭირდები, მაგრამ ეს იქნება მნიშვნელოვანი კანონპროექტი. ჩვენ გვაქვს სიახლეები ადამიანის უფლებების დაცვის სტანდარტების გაზრდის თვალსაზრისით. ამის თაობაზე არის რამოდენიმე ინიციატივა. იგი ეხება სახალხო დამცველის უფლებამოსილების გაზრდას ერთი მხრივ, მეორე მხრივ არის საინტერესო წინადადებები ახლად აღმოჩენილი გარემოებების საფუძველზე თუ სხვა საფუძველზე საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ შესაძლო განხილვა ჩვეულებრივ სასამართლოებში დასრულებული დავების. ეს რამოდენიმე ევროპულ ქვეყანაში აპრობირებულია და ასეთი წინადადება, მაგრამ მე ჯერ საუბრობ არა იმ საკითხებზე, რასაც მე ვუჭერ მხარს, ან უმრავლესობა ან მთავრობა შემოდის, მე ვსაუბრობ ზოგადად თემებზე, რაც პარლამენტში იყრის თავს და ნუ მე რა მედი ეწევა ამ ყველაფერს, ცხადია ნელ-ნელა ვნახავთ. გვაქვს იდეები საგადასახადო სისტემის ლიბერალიზაციის თაობაზე. ეს ამის თაობაზე პრემიერ-მინისტრმაც გააკეთა გვეული განცხადება, მინიშნებები, ოპოზიციიდანაც არის წინადადები, ასე რომ მოგვიწევს ამ თემის განხილვა, იმიტომ რომ იმ ეკონომიკურ მდგომარეობას, რაც შექმნილია რეგიონში თუ არა მსოფლიოში, ჩვენი მხრიდან, საქართველოს მხრიდან ჭირდება ღონისძიებათა პაკეტი და ჩვენ ვიცით, რომ რამე ერთი ჯადოსნური გადაწყვეტილებით პრობლემები ვერ გვარდება. ამიტომ მთავრობა ინტენსიურად მუშაობს ამაზე, ისევე როგორც შარშან ხდებოდა, რომ ვიყოთ ადეკვატურნი არსებული პრობლემებისადმი და მივიღოთ ზოგჯერ სარისკო, მაგრამ თამამი და აუცილებელი გადაწყვეტილებები. თუმცა კიდევ მეორედ ეს მხოლოდ განხილვის ეტაპზეა, ეს იდეები, მოსაზრებები, პროექტები, მაგრამ საგაზაფხულო სესიის განმავლობაში მოგვიწევს ამაზე მუშაობა. ცხადია, ჩვენ საგაზაფხულო სესიაზე უნდა დავსვათ წერტილი ყველა ტიპის საარჩევნო საკითხზე, იმიტომ რომ არის წინადადებები პარლამენტში შემოსული ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან, საპარლამენტო პარტიების მხრიდან, არასაპარლამენტო პარტიების მხრიდან, სხვადასხვა თემებზე. ზოგი ეს საკითხი არის ერთ შეხედვით ტექნიკური, ზოგი არის უფრო პოლიტიკური და სხვა დატვირთვის, თუმცა საარჩევნო თემებში ჩვენ ცხოვრებამ დაგვანახა, რომ ტექნიკური საკითხები არ არსებობს, ყველაფერი მნიშვნელოვანი და პოლიტიკური. ამიტომ ამ თემებზე ჩვენ გვექნება მსჯელობა. თავად საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, პარლამენტმა დაასრულა საკანონმდებლო გადაწყვეტილებების მიღება გასულ წელს. საარჩევნო სისტემა დაფუძნებული მომრჩეველთა თანასწორობაზე, თითოეული ჩვენგანის ხმების თანასწორობაზე და 50%-იანი ბარიერი მაჟორიტარულ არჩევნებში. მოგეხსენებათ, ეს უკვე ძალაში შესული კანონებია, მაგრამ ამის გარდა და ამის მიღმა არის სხვა თემები, რომელზეც პარლამენტს მოუწევს საგაზაფხულო სესიაზე მსჯელობა.
ცხადია პარლამენტი იმსჩელებს საკონსტიტუციო ცვლილების ორ ვერსიაზე. ერთი, რომელიც ინიცირებულია საპარლამენტო უმრავლესობის მიერ და მეორე, რომელიც ინიცირებულია ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების და საქართველოს მოქალაქეების მიერ. შეგახსენებთ, რომ ეს არის თითქმის ერთეგივე შინაარსის ორი დოკუმენტი, მნიშვნელოვანი განსხვავებით, როდიდან ამოქმედეს ეს მოდელი, ახალი სისტემა. ამის თაობაზე ჩვენ დიდი ალბათობით თებერვლის განმავლობაში უნდა მიმსჯელოთ და მივიღოთ გადაწყვეტილებები. იურიდიულ კომიტეტს ექნება სამუშაო, იმიტომ რომ ეს განხილვის შედეგები წარმოადგინა საინიციატივო ჯგუფმა, ბიუროზე ალბათ გადავცემთ იურიდიულ კომიტეტს, და თებერვლის ბოლომდე ჩვენ ამ საკითხებზე უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები. მე იმედი მაქვს, რომ ყველა ძალიან მშვიდ და ესე ვთქვათ ცივი გონებით ანალიზის შემდეგ მივიღებს გადაწყვეტილებას იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც რა რეალობაც გვაქვს და არ ვიზამთ უარეს, რომ ყველას გვინდა ერთ და იგივე, ზოგს დღესვე, ზოგს ხვალ, მაგრამ აი ეს დღეს თუ ხვალ, ამ ჭიდილში არ გამოგვივიდეს ისე, რომ ზეგაც არ კონდეს ის, რაც ორივეს გვინდა დღეს ან ხვალ. მე ახლა მეც არ გავავრცელებ ჩემს აზრებს, მაგრამ იმედი მაქვს, რომ გვეყოფა კეთილგონიერება ამის თაობაზე კიდევ მეორებ. პარლამენტში გვექნება სხვა ტიპის აქტივობებიც ასევე. ერთი მხრივ, პარლამენტსა და მთავრობას შორის ურთიერთობა იქნება უფრო ინტენსიური. პრემიერ-მინისტრთან ჰქონდა საუბარი და იგი აპირებს თავადაც და მთავრობის წევრებიც უფრო აქტიურად ჩაერთონ საპარლამენტო საქმიანობაში, იმიტომ რომ სინამდვილეში საპარლამენტო საქმიანობა, საპარლამენტო მართველობის მოდელში ეს არის განუყოფელი სამთავრობო საქმიანობისგან. როდესაც ვამბობთ, რომ კანონპროექტების, არ ვიცი, 80% მოდის მთავრობიდან, ეს ნიშნავს იმას, რომ პარლამენტში განსახილველი საკითხების 80% როგორც მინიმუმ მთავრობიდანაა წამოსული. ამიტომ არ იქნება ცუდი, თუ მნიშვნელოვან კანონპროექტებს ზოგჯერ თავად მინისტრები წარმოგვიდგენენ პარლამენტში და ეს გაზრდის ყველაფერს, იმ კანონპროექტის ავტორიტეტსაც, სანდოობასაც, დებატების ხარისსაც. ჩვენ ყოველ ძალიან კარგი საპარლამენტო მდივნები, მაგრამ ისევ და ისევ პოლიტიკურ დატვირთვას გაზრდის ეს ყველაფერი. მეტადაა გამოსაყენებელი ის ინსტრუმენტები, რასაც საქართველოს კონსტიტუცია იძლევა, მაგალითად პარლამენტის წევრის შეკითხვები კონკრეტული მინისტრებისადმი, რომელზეც წერილობითი პასუხია გასაცემი. ამ ფორმატის მეტად გამოყენება თავიდან აგვაცილებს ძალიან ხშირად უსაგნო აჟიოტაჟს. როდესაც პერსონალურ თავდასხმებში თემა იკარგება, თემა, რაც მოსახლეობას და თქვენს გაინტერესებს, იკარგება ხოლმე, იმიტომ რომ პერსონალური სიტყვიერი რაღაც კამათია, უთიერთავდასხმებია, ხშირად შეურაცხყოფაში გადადის და იკარგება თემა. ამიტომ მეტად უნდა გამოვიყენოთ ქაღალდი, ეს ჯერ კიდევ შეუცვლელი, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი ძალიან ბევრ საქმეში და მათ შორის საჯარო პოლიტიკის განხორციელებაში. და თუ ქაღალდზეა ფორმულირებული შეკითხვა და მთავრობამაც ქაღალდზე გასცა პასუხი, მაშინ აი იმ ეგრეთ წოდებული პოლიტიზირებისთვის თუ პერსონალიზაციისთვის მნიშვნელოვანი თემების ნაკლები საშუალება რჩება, ყოველ შემთხვევაში მათთვის, ვისაც უნდა რომ საქმის არში გაერკვეს. ამიტომ ამ ფორმას ჩვენ მეტად გამოვიყენებთ, მათ შორის სამთავრობო საათის ფორმატს, რომელიც გათვალისწინებულია ჩვენი კანონმდებლობით და ყოველთვის ბოლო პარასკევს არის ეს დარეზერვებული, ონ იმ შემთხვევაში თუ იქნება გამოყენებული, თუ კი იქნება ინტერესი მინისტრებისადმი და მინისტრების პარლამენტში. ჩვენ უნდა დავასრულოთ ის რაღაც მანკიერი პრაქტიკა, რაც დაუკვიდრდა ჩვენთან, რომ თითოეული მოსვლა, შემოსვლა პრემიერ-მინისტრის თუ მინისტრის პარლამენტის შენობაში არის რაღაცა მოვლენა, რო და ვიმსჭვალებით სკანდალის გაცდა, აი ეხლა რა იქნება, აბა ვინ ვის დასცხებს და ვინ ვის როგორ უპასუხებს და ასეთი უბედურება. არ შეიძლება ასე. ეს არის ნორმალური სამუშაო გარემო და როგორც ახლა ვხედავთ და რაღაცა იმედი გვაქვს, რომ შვიდ გარემოში კითხვა-პასუხი იქნება, ასევე უნდა იყოს პარლამენტში და ამას ჭირდება მეტი და ინტენსიური კონტაქტები და მაშინ ეს თემა ვერცხლად მოგვარდება. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც გავამახვილებ ყურადღებას, ჩვენ ძალიან ბევრი გავაკეთეთ ჩარშან პარლამენტის საკანონმდებლო ღიაობის და გამჭვირვალობისთვის. ამ საკითხში მოგეხსენებათ, მსოფლიო ჩემპიონებიც კი გავხდით, ესე იგი მართლა სერიოზული აღიარება იყო პარლამენტში გაწეული საქმიანობის. ეს არ იყო პარლამენტის წევრების და
არასამთავრობო სექტორის ძალიან მჭიდრო თანამშრომლობის შედეგი. მაგრამ სჭირდება განვითარება. დეკემბრის ბოლო დღეებში ჩვენ შევქმნით უკვე მუდმივმოქმედი საბჭო, რომელიც ამ თემებზე იმუშავებს. ამ საბჭოს ხდომები ძალიან მალე გაიმართება, იმიტომ რომ გვაქვს სამოქმედო გეგმა, ძალიან ამბიციური პუნქტები აქვს და გვექნება ამ მიმართულებით ძალიან კარგი ინიციატივები. ერთ-ერთი იქნება ის, რომ როგორც ჟურნალისტებისთვის და მედიისთვის არის პარლამენტში გამოყოფილი აი ეს ფართი, რომელსაც ჰქვია, არ ვიცი რა ქვია, მედია ცენტრი, მედია ადგილი, სადაც გაქვთ საშუალება მუშაობის, შეხვედრის, არ ვიცი და ასე შემდეგ. გავაკეთებთ ასევე სამოქალაქო ჩართულობის ცენტრს, სადაც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლებს შეხვდებით. ექნებათ პრაქტიკულად ანალოგიური საშუალება, იყვნენ ჩართული პარლამენტის საქმიანობაში, ჩაატარონ შეხვედრები, იმუშაონ პარლამენტის შენობაში. რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას ახლაც აქვს სამუშაო ფართი. თუ დაინტერესდებით, ნახავთ, რომ ნაწილი მათგანი ძალიან კარგად იყენებს, ნაწილი მათგანი მგონი არ შესულა იმ ოთახებში, მეც არ ვიტყვი, თუ თქვენ დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ ნახოთ. ამიტომ ასე გაპიროვნებულ ოთახებს, რომელიც შეიძლება ვიღაცებს ვარ გამოიყენოს, ჯობია იყოს საერთო სივრცე, სათანადოდ აღჭურვილი და ვისაც ექნება სურვილი და შესაძლებლობა, გამოიყენოს აქ პარლამენტის შიგნით მუშაობისთვის. ასევე ამ ცენტრის მეშვეობით ჩვენ მეტი საშუალება გვექნება მივაწოდოთ კარგად, ასე ვთქვათ, მომზადებული, სათანადოდ მომზადებული ინფორმაციას შესაბამის ინტერეს ჯგუფებს და ადამიანები, რომლებსაც აქვთ რაღაცა სათქმელი პარლამენტთან, რა თქმა უნდა, მათ აქვთ სრული უფლება მოვიდნენ და თქვან ეს პარლამენტის შენობის წინ გამართული აქციით, მათ აქვთ შესაძლებლობა მივიდნენ და დაესწრონ კომიტეტის ხდომას, შეხვდნენ პარლამენტის წევრს, მაგრამ მათ ექნებათ კიდე სხვა საშუალება, რაღაცა ესეთ რეჟიმში, გვალიმაგიდის რეჟიმში, ვისაუბროთ და ვიმსჯელოთ მათ წინააღმდეგობებზე თუ პარლამენტის გეგმებზე. ასე რომ გვაქვს საინტერესო აზრებიც, იდეებიც. ცხადია, საგაზაფხულო სესია იქნება ცხელი, ამას არ პროგნოზირებს გარემოს დაცვის სამინისტრო და ამინდის ცენტრი, იმათ პროგნოზი არ ვიცი, მაგრამ ამ თაობაზე პროგნოზი შემიძლია ავიღოთ ჩემს თავზე. დიახ, საგაზაფხულო სესია იქნება ცხელი, ზოგადად მიმდინარე წელი იქნება პოლიტიკურად ცხელი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ის არ მიაღწევს რაღაც დუღილის ტემპერატურებს, როდესაც რაღაცა უკვე სხვა ვითარებაში გადადის ხოლმე, იმიტომ რომ ქვეყანას აქვს ძალიან ბევრი საქმე გასაკეთებელი, პარლამენტსაც, მთავრობასაც და პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა შეუძლოთ საარჩევნო კამპანიაში გადასვლა ნელ-ნელად, უკვე არ ვართ გადასულები, ისე რომ სახელმწიფო საქმე ბოლომდე და ხარისხიანად გავაკეთოთ. მე მგონი მოახერხებთ ამას. მადლობა. დავით სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორი ნინო.